რუსი კითმარიშვილის წასვლის შემდეგ ტელევიზიაში ქიბარ ხალვაში გამოჩნდა. დღეს ქიბარ ხალვაში ყვება თუ როგორ იყიდა რუსთავი 2. ხელისუფლებიდან დამიკავშირდა ხალხი, ამთხოვენ რომ ხომ არ მაინტერესებდა და ხომ არ დავკარდებოდი ამ ბიზნესით. შემდეგ გამიხილე იქ წინადადება თავისი მხარეებით, მიმზიდველობით, უარყოფითი ნიშნებით და ასე შემდეგ და გადავწყვიტე, მივიღე დადებითი გადაწყვეტილება, რომ დამეწყო საქმიანობა და დავუკარგულიყო მედია ბიზნესით. შევხვდი მხარეებს, წინადადება მოდიოდა იმათი მხრიდან და აპირებდნენ გაყიდვას, მიზეზი არ ვიცი რა იყო და რამ გამოიწვია ის, რომ იმ ხალხმა გადაწყვიტა ამ ბიზნესის თქვათ მოშორება და რაღაც სხვა საქმიანობა წავიდა, მე წილები შევისყიდე. ქიბარ ხალვაშის ადვოკატებმა მოგვიანებით განაცხადეს იმ თანხის შესახებ, რომელიც მან ტელევიზიაში გადაიხადა. ბატონ ქიბარ ხალვაშმა ტელეკომპანია რუსთავი 2-ის 30%-იანი წილი შეიწყვეტა ბატონი კიცმარიშვილისაგან და მას გადაუხადა $6 მილიონი ეკვივალენტი ლარებში. ქიბარ ხალვაში აცხადებს, რომ ტელევიზიის საქმიანობაში ხელისუფლებისაგან ჩარევები ხშირად ხდებოდა და კონკრეტულ მაგალითებს იხსენებს. ესეთი მაგალითი იყო ცნობილი საქმე მოჭიდავეების, როდესაც მიმდინარეობდა ვთქვათ აქცია ქუჩაში, უშუალოდ პრეზიდენტისაგან და პრეზიდენტის ადმინისტრაციისაგან, გიგი გულავასაგან მივიღე შენიშვნა თუ რატომ მიმდინარეობდა ვთქვათ ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებულ ლაივში ამ აქციის ჩვენება. მართალია რუსთავი 2-ის რედაქცია რაღაცნაირად ცდილობდა რომ შეემსუბუქებინა ვთქვათ ის ძიმე ინფორმაცია რომელიც ხდებოდა ქვეყანაში, მაგრამ პროფესიონალური თვისებები არ აძლევდათ იმის უფლებას, რომ აბსოლუტურად იგნორირებულიყო და რეალურად აისახებოდა რა ხდებოდა ქვეყანაში და გადაიცემოდა ინფორმაცია. რის გულისთვისაც უშუალოდ პრეზიდენტისთან მაქვს მიღებული შენიშვნა და ფაქტიურად მე მქონდა სამსახურში ბარდაკი და ვიყავი ქვეყნის წევრი. გიორგი არველაძის მეშვეობით ყურზე ამბის მიტანით და ის რომ მე არ მექვემდებარებიან და არ მემორჩილებიან და ჩემს დავალებას არ ასრულებდნენ, იყო მუდმივი წუწუნი და საჩივარი თვითონ რუსთავი 2-ის საქმიანობასთან დაკავშირებით და პიროვნების მიმართ გაუჩნდათ მტრობა, მიდიოდა მოსმენა, დევნა და ასე შემდეგ. ამ ჟურნალისტების და ვთქვათ ადმინისტრაციის. 2006 წლის ზაფხულში პრეზიდენტმა მითხრა უშუალოდ რომ უნდა შემეცვალა დირექტორი. რადგან მე წინააღმდეგო გავუწიე ეს პროცესი გაგრძელდა დაახლოებით 3 თვით, რაც ბოლოს იმით დამთავრდა რომ ნიკა ტაბატაძეს იმისათვის რომ ეს კონფლიქტი ჩამიქრო, თხოვე რომ უნდა გადამდგარიყო. და დასასრულიყო სამსახური. ნიკა ტაბატაძე დასასვენებლად იყო წასული ამ პერიოდში, აგვისტო იყო. ამის შემდეგ ჩემი განცხადების შემდეგ ალბათ ადამიანმა უარყოფითად მიიღო, მასთან კარგი ურთიერთობა მქონდა, უარყოფითად მიიღო, დასასვენებლად წავიდა, მოითხოვა პერიოდი და ეს ამბავი გახმოვდა სანამ ტაბატაძე დაბრუნდებოდა თბილისში. მეც ამ პერიოდში ვიყოფოდი უშუალოდ დასასვენებლად. დაახლოებით 2006 წლის 15-დან 15-16 აგვისტოს უშუალოდ დამიკავშირდა პრეზიდენტი და მითხრა რომ ჩემს მიერ მოწყობილ ვაკხანალიეს და ბარდაკი მე უნდა დამელაგებინა და რუსთავი 2-ის კოლექტივი, ჟურნალისტთა კოლექტივი დამერწმუნებინა იმაში, რომ ბოიკოტი არ გამოეცხადებინათ ნიკა ტაბატაძის სამსახურიდან გადაყენების შესახებ. ამისათვის პირადად გამოგზავნა ერთ-ერთი კომპანიის თვითმფრინავი და მე ჩამოვედი დასასვენებელი ადგილიდან თბილისში, შევხვდი რუსთავი 2-ის კოლექტივს, ვთხოვე რომ ეგ პროცესები გადაგვიდო ცოტა ხნით შემდეგ, გადაწყვეტილება ცოტა უფრო გვიან მიგვეღო ამასთან დაკავშირებით, აუხსენი ზედარგოლს თუ რაში იყო პრობლემა, არ მოგვეცემოდა იმის საშუალებით საერთოდ ვიმუშაოთ და ასე შემდეგ, რადგან მე კოლექტივი დავითანხმე და 2 წლის შემდეგ ისევ იგივე თვითმფრინავი დავაბრუნეს ჩემი დასვენების ადგილას. ოქრუაშვილის პოლიტიკიდან წასვლის დღეს ქიბარ ხალვაშმა წილი დათმო. 2006 წლის ნოემბრის მოვლენებით, როდესაც ოქრუაშვილმა გამოაცხადა, რომ ის გადადგა ეკონომიკის მინისტრობის თანამდებობიდან, იგივე დღეს ჰქონდა პრეზიდენტისგან მოწვევა, რომ უნდა მისულიყო კანცელარიაში თავისთან კაბინეტში სალაპარაკოდ. და ასე მხოლოდ რომ გზად შევევლო არველაძესთან. როდესაც შევიარე არველაძესთან, არველაძე მითხრა, რომ
ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შენ ბეჟუაშვილი და ვიღაც პიროვნება, X პიროვნება იქნებით პროფილები კომპანიების და ჩვენ სალიანში ტელეკომპანიის გაერთიანებაში შემოვიდოდა მესამე კომპანია, პირველ სტერეო შემოსულ შემდეგ. მე ვუთხარი რომ მათემატიკაში ალბათ დაამჭირდათ, იმიტომ პირველ სტერეოს შემოსვლის შემთხვევაში ტილების გადანაწილება არსებობდა იმის საშუალებას, რომ მე მხოლოდ 45% უნდა მქონოდა და პირველ სტერეოს მიღებულება ამდენი არ იყო, რომ ჩვენს ტილს დაწევდა 45%-ამდე. მე აუხსენი რომ მოწყენილი მქონდა მაგათგან შენიშვნების მიღება საერთოდ და შევეკითხე რომ ვინ იყო გიორგი არველაძე, რა მისია ეკისრებოდა და რატომ აძლევდა ამ დავალებას რომ რაღაც ტილი გამეყიდო თუ ნეშტ. მე ვხარი რომ მე საქმიანობა საერთოდ შენ თხოვნით არ გამეწყია და შენ ვინ ახარ მეთქი არ გიცნობ მეთქი რა. ეგეთი პასუხი იყო ბოლო და იგი იყო ალბათ ჩემი ბოლო შეხვედრა არველაძესა და ამის შემდეგ მე დავედი ჩემი საქმის საკეთებლად დავუგდელე და დაიწყო ზარები კანცელარიიდან. დაახლოებით საათნახევრის განმავლობაში მიღებული მქონდა 50 ზარი. 50 ზარის შემდეგ, როდესაც ბრაზილიელია გადავწყვიტე რომ მეპასუხა, დამიკავშირდნენ კანცელარიიდან და პრეზიდენტი მელოდებო. ჩემი შეხვედრა შედგა დაახლოებით ღამის 12-ის ნახევარზე და თვალსაჩინო პარასკევს და პრეზიდენტმა მითხრა რომ არ გინდა ამ ბიზნესში ყოფნა და ბეჟუაშვილის პარტნიორობა ძალიან მაგარი საქმეა. შენისთანაც საქართველოს მეორე ადადის. შენ ტელევიზია თუ არ გინდაო, ასე მითხრა. მინისტრობა ხომ არ გინდა ფინანსთავ. ეს ყველაფერი ხუმრობა იყო, ამის შემდეგ კაფეოს მიმიტიტეს იმაზე, რომ თუ ტელევიზიის წის დავთმობდი, ამ შემთხვევაში ხელშეწყობა მექნებოდა სახელმწიფოს მხრიდან. ქიბერ-ხალვაში საქართველოს ხელისუფლებას რუსთავიორის წარსდგმებისთვის პროკურატურაში უჩივის. სარჩელის შეტანას გეგმავს ეროს სიკიწმარიშვილიც. ამ საკითხთან დაკავშირებით დავით დვალსა და ჯარჯი აქიმიძეს გადაწყვეტილება მიღებული არ აქვთ. ქიბერ-ხალვაშის განცხადებებთან დაკავშირებით ხელისუფლების წარმომადგენელი აცხადებს, რომ ეს არის კერძო სუბიექტების დავა და მათ ურთიერთობაში ჩარევას არ აპირებს. რაც შეეხება ხელისუფლების ჩარევას მედიის საქმიანობაში, მათი განცხადებით ეს ფაქტი სიმართლეს არ შეესაბამება. ქიბერ-ხალვაშის წასვლის შემდეგ მისი წილის მფლობელი შპს გეოტრანსი გახდა. ერთი თვის შემდეგ რუსთავიორის 45% დავით ბეჟუაშვილის ინდუსტრიულ ჯგუფს ერგო, ხოლო 55% ვირჯინიის კუნძულებზე დაფუძნებულ ფირმა დელგრადო რესურს. კიდევ ორი თვის შემდეგ 2007 წლის 2 თებერვალს რუსთავიორის 55%-ს ამჯერად მარშალის კუნძულებზე დარეგისტრირებული ფირმა გეომედია გრუპი დაესაკუთრა. სულ ბოლო ცვლილება კომპანიის დამფუძნებლებში ერთი თვის წინ შევიდა. დღეს მდგომარეობით 30% ეკუთვნის კომპანიის დირექტორს ირაკლი ჩიქოვას, 40% გეომედია გრუპს, 30% კი ბეჟუაშვილის კომპანია საქართველოს ინდუსტრიულ ჯგუფს.